ليه لا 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 قالوا ده هو برضه. Ისო დეთ მაგა გაგულია და ხარ ბოლონ და პრიმერები მაგა ეხლა მიშვებული და ვაფშე ვერ მოდის ხა დავაი ჩუჩუტ დავაი ჩუჩუტ назад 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 დავაი შო вот так შეფოდრია ბრატ და вообще აი ფიქურე რას вообще ვერ მიდის თქვა ბოლომდე მაგ პრიმერი მიშვებს აი ხიჟინაზეც ხიჟინაზე არის იდეალური ქარი ბიჭებო რო იცოდეთ აი ხლა უყურებ კალდუს გაიგეთ მესამეზე არავის აღარ უშვებენ ქარია გაძლიერებული და ხიჟინიდან დაფულნავ გადაიყვანეთ ხალხი ხიჟინაზე Крутитесь тоже? А здесь из ветер не хороший, стронг. Винт стронг. Угу. Вот здесь и посмотрим.
Хороший. Вот так, экстремально. Хорошо? Хорошо, хорошо. Отар, да, бля, рахте, ба, отар. Да, уйге, злиери, арари, хочем. Ай, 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 тут тихо. Record. Это было очень круто. Экстремально опасно.
Что мне делать? Йоу! Сад рабисти! Так. Да, отсюда сапрени гахта.